Moge salme bil aşa. Gaman juba mogesalme. Ამ მოესალმებით ჩვენს მეგობრებს, მინდა წარუდგინო შენი თავი, ჩვენ ვესაუბრებით და გაგაცნოთ ახლდან თეოლოგ ლაშა ბართიას და ამავე დროს ხელმძღვანელია წმინდა ნინოს აპოლოგეტური ცენტრის. ბატონო ლაშა, დღეს ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე უნდა ვისაუბროთ, ფაქტურად პრეტენზიაზე მოწმეების მხრიდან. და ხალხს მაინც შევახსენებთ ჩვენს მენელებს, რომ მოწმეებს აქვთ თარგმანი გაკეთებული, შენ შეგიძლია ანახო ლაშა მათი თარგმანი. მე ამ აგერი გვაქვს ჩვენ, მათი თარგმანიც გვაქვს, ბიბლიის საზოგადოების თარგმანიც გვაქვს, საწმინდელის ვერსიაც გვაქვს, ნესტლე ალანდის მეცნიერული გამოცემაც გვაქვს და კიდე გვაქვს ერთი ორი თარგმანი, რომელიც აღარ მოგაწონს. კეთილი. მოწმეების მხრიდან არის ხოლმე, ასე ვთქვათ, მათი მხრიდანაც არის შენიშვნები, ანუ ჩამოაყალიბებ რატომ თარგმნეს, მიზეზი დევს ასეთი, რომ ჩვენ საზოგადოებას გავუადვილეთ უფრო გასაგებენას თანამედროვე ენაზე და მოგეხსენებათ, ენა ხოლმე იწვევს სახეცვლილებას, იწვევს დროთა განმავლობაში უნდა გადახალისება ლიტერატურას, ასე ვთქვათ, და ასეთ ამგვარ მიზეზებით, რომ თანამედროვე საზოგადოებას ყოფილიყო გასაგები, თარგმნეს ახალი ქვეყნიერების თარგმანი. მაგრამ და ამავე დროს ძახიან, რომ ჩვენ აღვადგინეთ ღვთის სახელი, ის ბევრი შეცდომები, რაც ტრადიციულ თარგმანში იდო, ჩვენ ამ მხრივ ასე თქვა დიდი სიკეთე შევიტანეთ. მოდი ნახოთ, აი ამ მარტივი მიზეზის მიღმა სინამდვილეში, რეალობაში რაში დააბნიეს ლაშა ხალხი, აი ეს აგვიხსენი და რა არის ფარული ნაღმი ჩადებული. მე თვითონ მოწმეებისთვის ალბათ საინტერესო იქნება, ჩვეულებრივ რიგითი მოწმეებისთვის ალბათ უარაბითარი წინასწარი განზრახვა არ ქონია არც ეკლესიას თარგმანთან დაკავშირებით და არაფერი ესეთი დაგეგმილი, რომ თითქოს რაღაცა ხალხისთვის მიმართულება აერია. და ერთსაც დავძენ ბოლოს, რომ რატომ აქ ამას მნიშვნელობა, რომ იცოდეთ ჩვენმა საზოგადოება ის, რაც ჩვენ გონია თანამედროვე ენით ამ გაგებით მოტანილი, იმ პატარა ერთ სიტყვაში შეიძლება აზრობრივად იმ ხელა სხვაობა იყოს, რომ მთელი მრწამსიც კი შეცვალოს. მეთანხმებით ალბათ, ხო? კი. მოდი დავიწყოთ აი ესეთ პრეტენზია ბატონ ლაშა ძირთან. თეორი სიტყვა თარგმანზე უნდა ვთქვა, რომ სმენელმა იცოდეს რანაირი თარგმანები არსებობს. ხო, დეტალურად ყველაფერს ვერ შევეხებით, მაგრამ ბიბლიის თარგმანს რაც შეეხება, არსებობს ესეთი ეგრეთ წოდებული ბუკვალური თარგმანი, სიტყვასიტყვით თარგმანს, რასაც ეძახიან. არსებობს დინამიური ეკვივალენტი, ეს ნიშნავს, რომ მაქსიმალური მოძიება ხდება იმ ენაზე, რომელზეც ითარგმნება, სათარგმნელ ენაზე რა მაქსიმალური მოძიება ხდება ტერმინების, სიტყვების, რომლებიც აზრობრივად, შინაარსობრივად შეესაბამება დედანს. ეს არის დინამიური ეკვივალენტი. არსებობს თანამედროვე თარგმანიც, რომელიც გულისხმობს მაქსიმალურად თანამედროვე სიტყვების და თანამედროვე ენის გამოყენებას თარგმნისას. და არსებობს კიდე სამწუხაროდ ადაპტირებული თარგმანი, ეს ნიშნავს, რომ შეგნებულად კონკრეტული რელიგიური ორგანიზაცია შეგნებულად სწორებას აკეთებს თარგმნისას საკუთარი დოქტრინების შესაბამისად. ანუ წინასწარვე აკვიატებულად თარგმნელთა კომიტეტი იქნება თუ ჯგუფი იქნება, თუ როგორ დავარქმევთ, წინასწარვე აკვიატებულად შესადაგებას ახდენს ბიბლიური ტექსტის თარგმნას საკუთარი წინასწარ განსაზღვრული სწავლებებთან, მოძღვრებებთან. ამას ქვია ადაპტირებული თარგმანი. ანუ ამას ისე ლამაზად და შეფუთვით კეთდება, რომ რაც შეეხება ახალი ქვეყნიერების თარგმანს, აქ უნდა ვთქვათ ასეთი რამ, რომ ხშირად გვისახავენ ამ თარგმანს, როგორც მაქსიმალურად დედანთან მიახლოებულს, მაქსიმალურად ყველაზე ზუსტ თარგმანს, განსაკუთრებით ეს იეჰოვას მოწმეებს აქვთ ეს
პოზიცია, რომ მათი თარგმანი არის საუკეთესო. აი, ერთ საკითხს შევეხები უბრალოდ და შემდეგ იმ პრეტენზიებს განვიხილავთ, რაც აქვთ ჩვენს მიმართ იმ კუთხით, რომ აი, ვისაც წამს სამება, ისინი თითქოს და სპეციალურად ამრუდებდნენ თარგმანს და სპეციალურად თითქოს უსადაგებდნენ სამების დოქტრინას ახალი აღთქმის, კონკრეტულად ახალი აღთქმის თარგმანს. რაც სრული აბსურდია, ამას ჩვენ გამოვავლენთ, რა თქმა უნდა, შემდეგ არგუმენტირებულად, მაგრამ იქამდე მინდა თქვა, რომ რატომ არის ადაპტირებული თარგმანი ეხოვას მოწმეების თარგმანი? ერთ მარტივ საკითხს შევეხები, სანამ გადავალთ შემდეგზე. აი, თვითონ სახელის აღდგენას, რასაც ეძახიან ახალი აღთქმის ხელნაწერების მიხედვით, რაც აბსურდული მტკიცებულება, იმიტომ რომ აღდგენა ხდება იმის, რაც იყო და არ არის ტექსტში. ამ შემთხვევაში ახალი აღთქმის ტექსტს, რაც შეეხება, ჩვენ ვერ მოვიძიებთ ვერც ერთ ბერძნულ ხელნაწერს ახალი აღთქმისა. ხადიან ლათინურიც არსებობს, ბერძნულიც არსებობს. ბერძნულ დედანს ვერ მოვიძიებთ ვერც ერთ ხელნაწერს, სადაც ტეტრაგრამატონი ეწერება. შესაბამისად, თარგმნელი კომიტეტი იეჰოვას მოწმეების, როდესაც იეჰოვას ლაშა თარგმნის ახალ აღთქმაში, ეყრდნობა მხოლოდ იმას, რომ სადაც ციტატები არის. ლაშა, ბოდიშ კიხტი, ბოდიშ კიხტი, და ჩვენს მენესაც ბოდიშ სუხტი, პატარა წყვეტა იყო ინტერნეტის ხარვეზის. აი, პატარა, აი, ახლა შეგვიძლია გავაგრძელოთ თუნდაც იმ აზრიდან უკვე, როდესაც თქვი ვერ მოვიძიებთ ვერსად ბიბლიის თარგმანებში. ო, ვერსად ბერძნულ ხელნაწერებში, ახალი აღთქმის ხელნაწერებში, ბერძნულ ხელნაწერებში და ლათინურშიც. ბერძნულში უფრო გავაკეთოთ აქცენტი, იმიტომ რომ დედანი ბერძნული არის. ვერ მოვიძიებთ ვერც ერთ ხელნაწერს იმ 5000-ზე მეტი ხელნაწერიდან, მანუსკრიპტიდან, სადაც ეწერება ტეტრაგრამატონი, ანუ იხვიხვი. მიუხედავად ამისა, იეჰოვას მოწმეების ბოდიში მაინც ვიცით, რომ საზოგადოება მიცის ბერძნულ წერილებზე რას გულისხმობთ ასევე ბერძნულში, მაგრამ მოდი დაუკონკრეტოთ, რომ აქ საუბარია ახალ აღთქმაზე. ახალ აღთქმაზე. ქრისტეს ახალი აღთქმის ხელნაწერებზეა საუბარი, ახალი აღთქმის ხელნაწერებზე და არა ძველი აღთქმის ზოგიერთი სეპტუაგენტის ფრაგმენტზე, სადაც ტეტრაგრამატონი შეიძლება იყოს. ახაზე არ არის საუბარი ძველ აღთქმის ხელნაწერებზე. ლაპარაკობთ ახალი აღთქმის ხელნაწერებზე. ესე იგი, 237 ადგილას და შემდეგ უფრო მეტ ადგილასაც, როგორც ვიცი, ჩაწერილი არის სიტყვა იეჰოვა. კი ბატონო. რაც აბსოლუტურად არის ფილოლოგიურად გაუმართლებელი თეოლოგიას თავი რო დავანებო. იმიტომ რომ სიტყვა სიტყვით ტეტრაგრამატონი არც ერთ მუხლში და საერთოდ არც ერთ ახალი აღთქმის ბერძნულ ხელნაწერში ტეტრაგრამატონი, ანუ იხვიხვი, ეს არ გვხვდება. ამიტომ თარგმნელს ფილოლოგიური უფლებაც კი არ აქვს ეს დააკეთოს. მით უმეტეს, როდესაც ამას აკეთებენ, ეს უკვე თეოლოგიურ ტყუილიც გამოდის, იმიტომ რომ კითხველს, რომელმაც არ იცის, ასე ვთქვათ, ბერძნული ენა, ალბათ არ ერკვევა ამ დეტალებში, კითხველის შეყვანა ხდება შეცდომაში. თითქოს და ახალ აღთქმაში ეს სახელი არის გამოყენებული. აი, აქ თუ შეიძლება ჩავიჭრებ და რა საინტერესო მომენტი ხდება. უბრალოდ ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი, გურცფელი მაძიებეს ხვდებიან, გადაუშლიან, ხედავს, უყურებს ბიბლია, უკავიათ ბიბლია, წერია, აი ნახეთ, აი ნახეთ, წერია. ადა თვითონ შენ ჩაწერე, ხო? და მე რგონა, აბა თქვენ ნახეთ, თქვენ დაგიმალეს. ანუ და მიზეს აღარავინ აღარ იკვლევს, რა შუაშია დამალვა, რა მოხდა სინამდვილეში და აი რა კაი მომენტ შეეხეთ, რომ ეხლა ამას ჩვენ გავაგრძელოთ, ამას ტექნიკურად აკეთებენ ასეთ მომენტს. კი, ერთად დავამატებდი უბრალოდ ბოდიში ლაშა, ერთი რომ დავამატოთ, რომ აქ არ მიდის მიზანმიმართული ამ ტეტრაგრამის წინააღმდეგ ბრძოლა. არავინ ამაზე არ ბრძოლოს, უბრალოდ რა გახდა მიზეს. მინდა რომ ხაზი გავა. არანაირად ეს არ ნიშნავს, რომ მართლმადიდებლები, კათოლიკეები და სხვა
მიმდინარეობები, რომლებიც სამებას აღიარებენ, ეს არ ნიშნავს, რომ ღვთის სახელს არ ვაღიარებთ. არავითარ შემთხვევაში. ჩვენ ვამბობთ ობიექტურად, რომ ახალი აღთქმის ბერძნულ ხელნაწერებში არსად არ არის გამოყენებული ტეტრაგრამატონი. არგუმენტად რა მოყავს ერთ-ერთი თითქოს და მათთვის ძლიერი არგუმენტი, როგორც თვითონ მიიჩნევენ იეჰოვას მოწმეები, ეს არის, რომ მათ ეს სახარება თავიდან დაწერილი იყო ებრაულ ენაზე, ან არამეულ ენაზე. ანუ ებრაულ დიალექტზე, ან ებრაულზე. კი, ამაზე ინფორმაცია ჩვენ გვაქვს ევსევი კესარიელი ისტორიკოსი. მას მოყავს რამდენიმე არგუმენტი იმისა, რომ ებრაულ ენაზე დაწერა მათემ, ხოლო შემდეგ გადაითარგმნა ბერძნულად. მა ასეც რომ იყოს, ჩვენ ის ებრაული ხელნაწერი არ გაგვაჩნია დღეს. ჩვენ გვაქვს მარტო ლოგიკის საფუძველზე რთულია, რომ ჩვენ გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ბერძნული ხელნაწერი. შესაბამისად, ჩვენ არ გვაქვს უფლება ჩვენი სავარაუდო მოსაზრებით, ასე ვთქვათ, აღვადგინოთ ეს ტეტრაგრამატონი ახალი აღთქმის თარგმანში. თუ მაინც და მაინც ამაზე აკეთებენ აქცენტს, მაშინ მხოლოდ მათ ეს სახარებაში უნდა ქონდეთ ეს ცდელობა და მხოლოდ მათ ეს ასევე ახსნა განმარტება უნდა დაწერონ იქვე, რომ სკოლიოში მაინც, რომ მათ ეს სახარების ის ებრაული ხელნაწერი, რომელიც მათემ დაწერა, არ გაგვაჩნია დღეს და ჩვენ ვარაუდობთ, რომ მათე იგულისხმებდა ამას და ამას, მაგრამ სამწუხაროდ ესეც არ არის გაკეთებული. თუმცა არც ეს არ არის მაინც პატიოსანი. არა, რა თქმა უნდა. ხო, როდესაც იყენებ. ეს მიუყვები მათ ლოგიკას მიუყვები. ხო, მესმის, მესმის. ესეც აბსურდია, იმიტომ რომ დღესდღეობით ჩვენ როდესაც თარგმნით, ჩვენ თარგმანი უნდა ეფუძნებოდეს იმას, რაც გაგვაჩნია და არა ის, რაც არ გვაქვს. Ну патриоснеба მოითხოს, მინიმუმ პატიოსნება ელემენტარულად მოითხოვს ჩვეულებრივი ტექსტთან მუშაობის პრინციპები. Да, ერთ მომენტი, ლაშა, აი მომენტს რო შევეხოთ. აზრი არ დაკარგოთ, არ გაწყოთ, კარგად არ მითარებ. რამდენად თქვენ და რამდენად დაადასტურებთ იმას, მაგ პროფესიონალი ხართ, აი ასეთი მომენტი, როდესაც აქვთ, რომ ჩვენ ვიცით, რომ ახალი ქვეყნიერების თარგმანი მომზადა ინგლისური ნამოხდა მისი გადმო ქართულება. საერთოდ თარგმანში ხდება ორიგინალიდან, ან რა ენაზეც პირველად შესრულდა, იმ ენიდან უნდა ხდებოდეს წყარო გადმოთარგმნა, ხო? ნებისმიერ ამის, ანუ აქაც უკვე ძალიან არაპროფესიონალური მიდგომა. თარგმანის თარგმანი. თუ ჯერ ინგლისურზე გადაითარგმნა, მერე უკვე ინგლისურიდან ქართულზე. იქ რამდენი სიტყვა, ის სიტყვას, როდესაც თარგმნი ქართულზე ინგლისურიდან, იტევს იმ აზრს ბოლომდე, რა აზრიც უნდა მიიტანო. აი ახაც ჩანს უკვე ეს საერთოდ თარგმნისას, მიუხედავად იმისა, რომ ორიგინალთან მუშაობს თარგმნელთა ჯგუფი, სხვა უკვე გაკეთებულ თარგმანებს, რა თქმა უნდა, ითვალისწინებენ და ადარებენ, მაგრამ ყოველთვის პირველი სწორება ხდება დედანთან. დედანთან, რა თქმა უნდა. რაც ამ შემთხვევაში ახლა ინგლისურად არ მომხდარა. ამ თარგმნელთა კომიტეტმა, რომელთა სახელები ჩვენთვის უცნობია, აი წავიკითხავ მათი წიგნიდან. მსჯელობა წმინდა წერილის საფუძველზე 53 გვერდი, ვინ იყვნენ თარგმნელები, ასე სათაური აქვს და კითხულობ უკვალურად ციტირებ. ახალი ქვეყნიერების თარგმანის კომიტეტმა საგამომცემლო უფლება იმ პირობით გადასცა პენსილვანიის საგუშაგო კოშკის ბიბლიისა და ტრაქტატების საზოგადოებას, რომ თარგმნელების ვინაობა ცნობილი არ გახდებოდა. მათი ეს თხოვნა დაკმაყოფილდა. საკუთარი თავის განდიდების ნაცვლად თარგმნელებს სურდათ, რომ პატივი მიეგოთ წმინდა წერილის ავტორისთვის, ღვთისთვის. ასეთი პოზიცია სხვა მთარგმნელებსაც ჰქონდათ. მაგალითად, ბიბლიის ერთ-ერთი თარგმნის ყდაზე აღნიშნულია: ჩვენ არ მოვიხსენიებთ არცერთ მეცნიერის სახელს, რადგან ვფიქრობთ, რომ მთელი ღირსება ღვთის სიტყვას უნდა ეკუთვნოდეს. New American Standard Bible. აქედან არის მოყვანილი ციტატა. ეხა რაშია საქმე? ანუ ჩვენ დაგვჭირდეს დაკავშირება
თარგმელებთან ვერაფრითვერ დაუკავშირდებით, მათი სახელები არ ვიცით. შეიძლება ვინმე მიცის ამ ორგანიზაციაში, მაგრამ ის ციტატა, რაც მოყვანილი ახალი ამერიკული სტანდარტული ვერსიის თარგმელებისგან, იქ კი არ არის მითითებული, მაგრამ მეცნიერებს რომ დაჭირდეთ, აუცილებლად შეძლებენ მათთან დაკავშირებას. Ну, ეს ჩემი პირადი აზრია, რომ აქ შეგნებულად არის დაფარული თარგმელი კომიტეტის პიროვნებების ვინაო. ჩემი პირადი მოსაზრება არის ანალიზი ასეთი ამ მტკიცებულებასთან დაკავშირებით. კეთილი. ხომ არ გადავიდეთ კონკრეტულ ახლა სწავლებებზე, რაში ჩანს აი ეს ფარულად, აი ეს მიდგომა, მათი ეს დანახვა. Ну, მათი მხრიდან ბრალდებები რომ არის, ხო, რამდენიმე. კი, კი. კი ბატონო. აი რა შემთხვევაში ედავებიან, აი ამ შემთხვევაში თქვენ ამოიღეთ, ამ შემთხვევაში თქვენ აქ დააშავეთ, აი აქ დაუმალეთ ხალხს თითქოს რაღაც. მოდი ეს უბრალო ხალხი, ვისაც თეოლოგიურად შეხება არ აქვს, მათ შორის ბიბლიასთან არ ქონა არც ამ ისტორიულ წყაროებთან, მოდი აუხსნათ სინამდვილეში რა იყო. მაგალითად. მაგალითად პირველი იოანეს მეხუთე თავის მეშვიდე მუხლი მოყავთ, მოდი ამოვიკითხოთ. კი, კი, თუ შეიძლება რომ ამოვიკითხოთ. მათი თარგმანიდანაც ამოვიკითხოთ? ხო. კეთილი. თუ მინდათ მათ თარგმანს მე წავიკითხავ ის წაიკითხე. კეთილი და მოდი მე აქედან ამოვიკითხოთ. აი დროს დაველოდებით, გამოგვეხმაურონ რა ანტი არგუმენტები ექნება, საერთოდ ჩვენ ძალიან საღად, წნარად, შვიდად დისკუსიობთ ველით ასევე ანალოგიურ არგუმენტებს, რომ ხალხი დაინახავს მერე სად არის სიმართლე, რა არის და ზოგადად მომხრევა ლაშა, რომ ბევრი ინფორმაცია ასეთ სახლ მივაწოდოთ ჩვენს სმენელებს, რომ ხვალ ადვილად არ შევიდნენ რაიმე სახის შეცდომაში. კი, კი. რა შეკითხვაც გაჩდება ჩვენი, ანუ დავაზუსტოთ ხო, ანუ და გავცეთ პასუხი. აი აქ წავიკითხავ სტანდარტულ გამოცემაში პირველი იოანეს მეხუთე თავის მეშვიდე. აი ამ თარგმანს ვიყენებ. ხო, სტოკჰოლმის ბიბლიის საზოგადოების. რადგან სამნი არიან, რომლებიც მოწმობენ ცათაშინა, მამა, სიტყვა და სულიწმიდა და ეს სამი ერთია. ახლა ვკითხულობ ახალი ქვეყნიერების თარგმანს. რადგან მოწმე სამია, სული, წყალი და სისხლი და ეს სამი ერთმანეთთან თანხმობაში. რა ხდება ახლა? აქ არის ფელი რიგი ასახსნელი მომენტები, იმიტომ რომ პირდაპირ ასე ვთქვათ, კიცებულება მათი მხრიდან რა არგუმენტაცია მოდის, რადგან სამნი მოწმობენ ზესაში, მამა, ძე და სულიწმიდა, არ არის ეს ფრაზა სინაის კოდექსში, რომელიც მეოთხე საუკუნისა, ალექსანდრის კოდექსში, რომელიც მეხუთე საუკუნისა და ვატიკანის კოდექსში, რომელიც მეოთხე საუკუნისა. ან ლოგიკა ასეთია მათი, რომ დახან ადრეულ ხელნაწერებში ეს არ არის. რახან ადრეულ ხელნაწერებში არ არის, შესაბამისად მოგვიანდელი ხელნაწერები იტყუებიან. ასეთი ლოგიკაა მარტივად რო ვთქვათ სმენელის. მაგრამ ეს და არის შეხედულება, აი ჯერ ამ ხელნაწერებს შევეხოთ და მე უშუალოდ ამ მუხლზე გადავა. კი, კი. სინაის კოდექსი. კოდექსი ეს მინდა რომ მსმენელმა იცოდეს, ეს არის ხელნაწერთა კრებული. ერთად. ერთად, რომელიც შემოინახა ჩვენამდე. და სინაის კოდექსი არის, ასე მეცნიერები ვარაუდობენ, რომ მეოთხე საუკუნით თარიღდება.
ის ახ ჩვენ ახლა კონკრეტულად ახალ აღთქმაზე რა ხმასაურობთ, ახალი აღთქმის ტექსტებს ვეხებით ამ კოდექსიდან. Ну, принципе, ამის გარშემოა მთელი. ხო. იგი ბჭავას. ძალიან ახალ აღთქმას შეიცავს სინას კოდექსი და შეიცავს ასევე ბარნაბას ეპისტოლეს და ერმას მწყემს. ანუ ეს ორი, რომელიც დავასახელე, არის არაკანონიკული. მაგრამ სინას კოდექსში ეს შეტანილია და იქ არ არის მითითებული, რომ ეს არაკანონიკული. ანუ რისი თქმა მსურს, რომ თუ მხოლოდ ადრეული, ასე ვთქვათ, კრიტერიუმით ხელმძღვანელობენ იმით, რომ მხოლოდ ადრეული ხელნაწერი უნდა მოხდეს გადახედვა სხვა დანარჩენისა, მაშინ მათ მოუწევთ ამ ორი ეპისტოლის ღვთისმსახურების აღიარებას, რასაც ისინი არ აღიარებენ. ეს სინას კოდექსს რაც შეეხება. შემდგომ ალექსანდრის კოდექსი მეხუთე საუკუნის, რომელიც ასევე მათთვის ავტორიტეტულია და ჩვენთვისაც რა თქმა უნდა, მაგრამ აქ ლოგიკა მინდა რომ დავინახოთ, რაზე ვაკეთებ აქცენტს. Ну, მათი ლოგიკა, მათი ლოგიკა ასევე როგორ უდგებიან საქმეს. ასე და ჩვენიც შეიცავს თითქმის მთლიან ახალ აღთქმას სინას ალექსანდრის კოდექსი. ლაკუნები არსებობს, ლაკუნა არის, ანუ გაშვება ის ადგილებისა, რაც არ არსებობს. კონკრეტული ლაკუნა არსებობს, პატარა გაშვება მათეს სახარებაში, იოანეს სახარებაში და მეორე კორინთელთა ეპისტოლეში რაღაც პატარა ტექსტები არ არის ალექსანდრის კოდექსში. ასევე ამ კოდექსში შედის კლემენტი რომაელის პირველი და მეორე ეპისტოლეები კორინთელთა მიმართ. ანუ ამ მხოლოდ ამ ალექსანდრის კოდექსს თუ დაერწმუნებიან, კლიმენტე რომაელის ორი ეპისტოლეს ღვთისმსახურად უნდა აღიარონ, ამაზეა ლაპარაკი. ანუ არ შეიძლება სამგლეჟო ნაწილი აღიარო, ნაწილი არა, რომელიც გაწყოს გადმოიტანო და ეხელთ. აი, მაგ შევეხები კიდე ერთი კოდექსიც განვიხილოთ, რომელიც მათთვის არის. ვატიკანის კოდექსს რა შეეხება, აქ კიდე უფრო მძიმე და არის საქმე. იმიტომ რომ ვატიკანის კოდექსიც ძალიან ავტორიტეტული კოდექსია სიძველის თვალსაზრისით. ეხლა წარმომავლობის ისტორიას აღარ ვეხები, დიდ დროს წაგვართ თქვენს, თორე შეგვიძლია ეგეც განვიხილოთ ამ კოდექსების ისტორიები, მაგრამ ამაზე არ გვაქვს თქვენს აქცენტი. ყველა მეცნიერი და ყველა აღიარებს ბიბლიას მითარგმნის, რომ ეს არის ამ საუკუნეების სავარაუდო ამ საუკუნეების ხელნაწერები. ებრაელთა წერილი წდება მეცხრე თავის მე-14 მუხლის პირველი ნაწილის შემდეგ ვატიკანის კოდექსში. არ შეიცავს პირველი მეორე ტიმოთეს ეპისტოლეს, არ შეიცავს ტიტეს ეპისტოლეს, არ შეიცავს ფილიმონის მიმართ ეპისტოლეს და არ შეიცავს იოანეს გამოცხადებას. ეხლა რაც აღნიშნეთ თავშივე, უყურეთ რა ხდება. თუ მხოლოდ ამ სამი ხელნაწერით ხელმძღვანელობენ, რადგან ისინი ძველი არის და სხვა დანარჩენის გადახედვა აქედან უნდა მოხდეს, გამოდის რომ ტიმოთეს ეპისტოლე, ტიტეს ეპისტოლე, ფილიმონის ეპისტოლე, გამოცხადება და ის კიდევ ის ადგილები რაც დავასახელე უკვე, რა კრიტერიუმით შეუძლიათ მათ ისარგებლონ რომ დაუშვათ კლიმენტი რომაელის ეპისტოლეები არ აღიარონ თვისულიერად, ერმას მწყემსის ეპისტოლე არ აღიარონ თვისულიერად, ბარნაბას ეპისტოლე არ აღიარონ თვისულიერად, ხოლო პირველი მეორე ტიმოთეს ეპისტოლე, ტიტეს ეპისტოლე, ფილიმონის მიმართ ეპისტოლე და გამოცხადება აღიარონ თვისულიერად, მიუხედავად იმისა, რომ არ არის ვატიკანის კოდექსში. აქ მთელი რიგი პრობლემა ჩდება და სინამდვილეში ეკლესიის გამოცდილებას ეყრდნობიან საბოლოოდ, იმიტომ რომ 27 წიგნი, რომელიც თვისულიერად მიგვაჩნია ყველას, ვინც ვარ მოწმენ, მიუხედავად იმ დინარეობისა, მე გულისხმობ კათოლიკეებს, გულისხმობ მართლმადიდებლებს, პროტესტანტებს, იეჰოვას მოწმეებსაც, რომლებიც ძალიან დენომინაცია. კი ბატონო, 27 წიგნის ღვთისმსახურებას ახალ აღთქმაზე მაქ აქ ლაპარაკი, მხოლოდ და მხოლოდ ახლა, იმიტომ ძველ აღთქმას ჯერ არ ვეხებით, ხო? საიდან იციან მათ, რომ ეს 27 წიგნი არის ღვთისმსახურება? აი, რატო გამოკრიფეს ასე? რატო ესენ? ესაც იეჰოვას მოწმეების ორგანიზაცია, როგორც მოცემულობას ღებულობს 27 წიგნის ღვთისმსახურებას, ამ დროისთვის ეკლესიას დიდი სულიერი
ინტელექტუალური და ყოველგვარი რესურსი აქვს დახარჯული და განხორციელებული იმისთვის, რომ 27 წიგნი მიიჩნეულ იქნას ღვთისმსულიერ წიგნებად ახალი აღთქმის არსებული წიგნებიდან. და პლუს ასევე იეჰოვას მოწმეების ორგანიზაცია ბრალს გუდებს ჩვენ განდგომილებაში, რომელიც მიაჩნიათ, რომ მესამე საუკუნიდან დაიწყო და კონსტანტინეს დროს განსაკუთრებულად დამკვიდრდა. მინდა შევახსენო, რომ საბოლოო, ასე ვთქვათ, კანონის ისტორია, თუ ვიცით ჩვენ ახალი აღთქმის კართაგენის კრებაზე 397 წელს, იქამდეც იყო კრებები, რა თქმა უნდა. მოკლედ იმის თქმა მსურს, რომ დადგინდა ეკლესიაში ცოცხალი ადამიანები, სულიერად გამორთული ადამიანები ადგენდნენ ახალი აღთქმის ხელნაწერებში არსებული, ასე ვთქვათ, წიგნების ღვთისმსულიერების საკითხს. ეს იეჰოვას მოწმეებმა და მთლიანმა პროტესტანტულმა სამყარომ როგორც მოცემულობა მიიღო. რისი თქმა მსურს ამით? ეკლესიის პროდუქტი, ეკლესიის ნაღვაწლი, ნაშრომი აღებული აქვს კრიტერიუმებად და კადნიერებას იჩენენ იმაში, რომ აქეთ გვიტევენ შემდეგ ჩვენ, რომ თითქოს და ჩვენ ტრადიციულმა ეკლესიებმა გავაყალბეთ კონკრეტული მოხლები. ეხა რაც შეეხება კონკრეტულად იოანეს, პირველი იოანეს 5:7-ს, რაც წეღან წავიკითხეთ, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ დაკვირვებითაც რომ ნახოთ, არც სინას კოდექსში, არც ალექსანდრეს კოდექსში და არც ვატიკანის კოდექსში არ არის მამაზე და სულიწმინდა. ამაზე ბევრი მეცნიერი აქვე დავძენ ლაშა, ხო, მე ვეცდები ახლა გაგიწი ოპონირება, ანუ მათი ხედვიდან მაქსიმალურად ვეცდები. ესე იგი, და ჩვენ საზოგადოებრივ რო იცოდეს, რომ ვიცა შეხება არა აქვს, როდესაც სამებაზე მიდის საუბარი, სიტყვა სამება ბიბლიაში არ გვხვდება. პირდაპირ აი ესე რომ სამება არ არის ბიბლიაში, რო იცოდეს და არავინ არავის არ ეკამათოს რატომ და რატო. აქ ამ საკითხს უნდა ფართო შეხედვა. და თუ რა, აი ამას საუბრობთ ახლა, რო იცოდეს ჩვენმა მსმენელმა, რომ ბრმათ ვიღაცამ არ უმტკიცოს მასევე მოწმეს, რომ სამება წერია და იმითო წამს, ხო? სამება პირდაპირ არ არის. ჯერ ერთი არავინ არ ამბობს, რომ ეს მუხლი, ასე ვთქვათ, არის სინას კოდექსში, არის ალექსანდრეს კოდექსში, არის ვატიკანის კოდექსში. არც ერთი მართლმადიდებელი თარგმელი ამას არ ამბობს. იმიტომ აგერ მაქვს ნესტ ლეონანდის მეცნიერული გამოცემა, ეს არის კრიტიკული აპარატი მსმენელს, რომ აუხსნა რას ნიშნავს. ყველა ხელნაწერი, რაც კი აღმოჩენილა, არის მითითებული სკოლიოებში სხვადასხვა წაკითხვა, სადაც არის, ხოლო საფუძვლად არის ყველაზე ადრეულები აღებული. ასე მოდის ტექსტი და ადგილ-ადგილ ყველაზე ავტორიტეტურ თარგმანად ითვლება, ხო? რომელსაც ეყდნობიან შემდეგ მეცნიერები. ერთ-ერთი, იმიტომ რომ ბევრი არის მეცნიერული გამოცემა, ისინი ერთმანეთს კი არ გამორიცხავენ, უბრალოდ ამდიდრებენ იმ კუთხით, რომ ეხა ამის შემდეგაც რომ გამოიცემა მეცნიერული გამოცემა, რაღაცა ახალი აღმოჩენა თუ არის, აუცილებლად მიუთითებენ, რომ თვითონ, ასე ვთქვათ, მეცნიერს, ვინც მუშაობს, ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ შეამოწმოს დაუშვათ პირველი იოანეს 5:7 მუხლი რომელ ხელნაწერებში არის, რომელში არ არის, კონკრეტულად რაზეც საუბრობთ. ანუ ეს არის ახალი აღთქმის ბერძნულის ტექსტი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ სხვა ხელნაწერებიც შევამოწმოთ. ესე იგი, პირველად ეს მუხლი, ერთ-ერთი მეცნიერი ამბობს, იოანე კარავიდოპულოსი, თანამედროვე ბიბლეისტი, ბერძენი, ბერძნულენოვანი, რომლისთვისაც ბერძნული არის დედაენა, რომ 385 წელს პრისკილიანემ გამოიყენა პირველად ეს, ასე ვთქვათ, მამაძე და სულიწმინდა, მის ნაშრომში ჩანს პირველი იოანეს 5-ის გამოყენება ამ სახით. შემდგომ რაც უნდა ითქვას აქ არის, რა თქმა უნდა, მერვე მეცხრე საუკუნემდე
ბერძნულ ხელნაწერებში ეს არ ჩანს. რაც სიმართლეა, უნდა ვთქვათ. შემდგომ მხოლოდ ჩნდება 8 ბერძნული ხელნაწერი, ეს უკვე მე-10 საუკუნის შემდეგ. ამას ამბობს ამერიკელი ბიბლიისტი ჯონ მაკარტური. საიდანაც 4-ში თვითონ ტექსტში არის მამაძე და სულიწმინდა პირველი იოანეს 5-ში. ხოლო 4-ში ტექსტის ველზე არის მამაძე და სულიწმინდა მოწმობენ წაში. ეს რატო ამბობ ამას, რომ მეცნიერული დაკვირვებები ამის შესახებ ცნობილია ჩვენთვისაც, ჩვენ არაფერს არ ვამბობ. ისიც არის არგუმენტი, რა თქმა უნდა, რომ წმინდა მამებს სამებაზე საუბრისას არასოდეს არ გამოუყენებიათ ეს მუხლი ადრეულ წმინდა მამებს გულისხმობ მერვე საუკუნემდე, იცით, არ გამოუყენებიათ. შემდგომ ერაზრომ როტერდამელი იყო ესეთი მეცნიერი მე-16 საუკუნეში, ჰოლანდიელი ჰუმანისტი, რომელმაც შემოკრიბა ბერძნული ხელნაწერები მისთვის, რაც ხელეწიფებოდა იქ იმ დროისთვის. პირველ ორ გამოცემაში არ არის ეს მუხლი, ხოლო შემდგომ 1522 წლის გამოცემაში პირველ იოანეს 5:7 უწერია. ანუ რატო ვლაპარაკობ ამ ყველაფერს, რომ არიფიქრონ თითქოს და რომ ჩამატეს. აღმოჩენილებმა ეს პრობლემატიკა არიციან ტექსტოლოგიას, რაც შეეხება. აი ქართულ თარგმანებს მინდა ხაზი გაუსვა და ვთქვათ, ადიშის 4 თავში მაგალითად არ არის სამნი მოწმობენზეცაში მამაძე და სულიწმინდა. აი აქ ჩავერთვი. მე-9 საუკუნის თარგმანი ადიშის 4 თავი ქართული. აი აქ მივამატოთ ერთი აზრი, ლაშა, ბოდიშ გიხდი. ანუ აქ რომ ეკლესიას დომოდა რომ საზოგადოების სამომავლო და თაობებისთვის რაღაცა დაემალა და რაღაცა, ანუ გზა აებნია, ყველა თარგმანში შეიტანენ ამოს. ხო, აი ზუსტად მანდმივდივარ აი ეს მომენტი რომ ხაზი გაუსვათ. გიორგი მთაწმინდელის თარგმანში, რომელიც მე-11 საუკუნეში ცხოვრობდა, უკვე ადიშის თარგმანიდან 2 საუკუნეა, ხო, განსხვავებით. უხეშად რო ვთქვათ, 200 წლის შემდეგ ადიშის თარგმანი. გიორგი მთაწმინდელი სავარაუდოდ ხელმძღვანელობს ბიზანტიური ხელნაწერებით, იმიტომ რომ იქ კონსტანტინოპოლში მიიღო განათლება და შესაბამისად მე როცა ბერძნულ სამყაროში მიიღო განათლება და როცა თარგმნიდა იმ ხელნაწერებით ხელმძღვანელობდა, რომელიც იქ იყო, ანუ მაჟორიტი ტექსტი, რასაც ქვია თანამედროვე ბიბლიისტიკაში, ბიზანტიური უმრავლესობა ტექსტებისა, რომლებიც შეიცავს სამნი მოწმობენზეცაში მამაძე და სულიწმინდა და ეს სამი ერთი. აი ნახეთ, ქართულ რეალობაშიც კი, სადაც მე-9 საუკუნეში ადიშის თარგმანში არ არის ეს, ხოლო მე-11 საუკუნეში თაწმინდელის თარგმანში არის, ჩვენ არ ვხედავთ ჩასწორებას. პლუს 8 ბერძნულ ხელნაწერში არის მხოლოდ შემდეგ. ლათინურ ხელნაწერებში ბევრია. იმიტომ რომ ვულგატაში, ლათინურ სამყაროში მოხდა უფრო გავრცელება ამ ყველას, მაგრამ არც ტრადიციულმა ეკლესიამ ხელოვნური რედაქცია არ მოახდინა და არ გააკეთა ისე, რომ ამ საუკუნების განმავლობაში მის ხელთ იყო ეს ხელნაწერები და არ გადაუსწორებია და არ ჩაუსწორებია. ხო, შეიძლება. ობიექტურად დატოვა, როგორც არის ისე. მაგრამ ეს შეიძლება იმიტომ დატოვეს, რომ აქ ღვთისულმა არ მისცა საშუალება, რომ მაგალითად აქ ხო ღვთისულიერია, პროტორად და რომ ეს ასე ვთქვათ, ცუდი ფრაზას ვიხმარ, გაეყალბებინათ. ანუ მაინც ხედავ ბოლომდე ვერ ჩამაგდა. ასეთ არგუმენტი მოყათხოვენ. მაგრამ საინტერესოა, თუ ერთ მხარეზე ეს მიმოქმედა ღვთისულ, მაშინ როდესაც სხვა შემთხვევაში ძახირო ღვთის სახელი ამოიღესო, რატო დაუშვა? მაგალითს მოვიყვანე. სულ არ ეხება სამების საკითხს. მათეს სახარების 27 თავში მე-9 მუხში არის ესეთი რამ, რომ როდესაც აი წავიკითხოთ უფრო ჯობია, რომ თილი
და გასაგები გახდეს რას გულისხმობ, ხო? მათეს 27-ის მეცხრე მუხლი. როდესაც იუდა თითქოს ნანობს ქრისტეს გაცემას და უკან მოაქვს ასე ვთქვათ ფული, ხო? აი მესამე მუხლიდან დავიწყოთ 27-ს. როცა იუდამ, რომელმაც იესო გაცა, დაინახა, რომ მას მსჯავრი დასდეს, ინანა და უკან მიუბრუნა 30 ვერცხლის მეუთავებს და უფროსებს. ნუ აღარ ვაგრძელებ კითხვას, მეშვიდე მეცხრე მუხლზე მივიდეთ. მაშინ აღსრულდა წინასწარმეტყველება იერემიას მიერ ნათქვა, რომელმაც თქვა, დააიღეს 30 ვერცხლის საფასი შეფასებულისა, ვინც შეფასდა ისრაელიანთა მიერ. სინამდვილეში ეს ციტატა არის ზაქარიას 11-ე, თავიდან 12-ე მუხლი. ანუ რისი თქმა მინდა მე ახლა? აშკარაა, რომ გადმომწერებს შეცდომა აქვს დაშვებული. მე არ ვფიქრობ იმას, რომ მათემ დაუშვა ესეთი შეცდომა, იმიტომ რომ მათე მებაჟე იყო, განათლებული ადამიანი იყო და შეამოწმებდა ამ ყველაფერს, ისე ჩაწერდა. აშკარაა, რომ გადამწერებს აქვს ეს შეცდომა დაშვებული. და ამდენი საუკუნის განმავლობაში ეკლესიას ხელოვნური რედაქცია ამ მოხლის არ გაუკეთებია, დატოვა ისე როგორც იყო. რაც ადასტურებს იმას, რომ ძალიან ასე ვთქვათ, პატიოსანი მიდგომას. პატიოსანი, კი, მადლობა ამ თვითკუთვის. პატიოსანი მიდგომა ქონდა ეკლესიას წმინდა წერილის ტექსტთან დაკავშირებით და საეკლესიო სწავლებებთან დაკავშირებით. ხელოვნური რაღაც ესე ვთქვათ, რაღაც საკითხზე მსჯელობა ეკლესიას არ ახასიათებს. არასდროს კრება არ შეკრებილა, მოდი აბა მოვიფიქროთ რაღაც. არა, ყოველთვის რაღაც პრობლემა წარმოჩინდებოდა, გამოჩნდებოდა, რომელიც უცხო იყო ეკლესიისთვის და შესაბამისად იკრიბებოდა ხალხი, იმიტომ რომ ამდენი ეპისკოპოსის შეკრება ამხელა სამყაროდან მათი ერთადგილას თავშეყრა ძალიან დიდ რესურსებს მოითხოვდა და დიდ სიმწულეს პერიოდს დროს. ამიტომ თვითმფრინავი არ არსებობდა და სწრაფად ხდებოდა. რო გაიგოს მსმენელმა, რომ არც ერთი საეკლესიო კრება ხელოვნურად არ შექმნილა. იმიტომ იყო რაღაც პრობლემა და იყო ამ პრობლემაზე აუცილებელი რეაქციის გამოწვევა, იყო პასუხი, ხდებოდა. რეაქციის საჭიროება ჩდებოდა და ამიტომ ხდებოდა. ლაშა, ერთ მომენტს აღვნიშნავ, აი ეს რომ შევაჯამოთ უკვე, ანუ რომ დაინახოს კარგად პოზიცია მსმენელმა. ბიბლიის თარგმანის მიდგომასთან, ესე იგი, შენ უკვე აღნიშნე პატარა, ესე იგი, კონკრეტო მუხს გაუკეთებ შეჯამებას. ქართულ რეალობაში რა წყაროებით გააჩნდათ ხელთ და ხელეციფებოდათ თარგმნელებს, თაწმინდელები იქნებოდა ადიშის ოთხთავი და ასე შემდეგ. იმ წყაროებში რასაც ნახულობდნენ, პატიოსნად გადმოქონდათ და თარგმნენ. ანუ არაძლებდნენ საშუალებას თავიანთ თავს, რომ ლოგიკის საფუძველზე შეიძლება ძალიანაც კარგად ხდებოდნენ ძალიან ბევრ რამეს, მაგრამ ვინც დაამატოს ან მოაკლოს პრინციპით რომ წავიდეთ, ხო? გაუმრავლეს ყოველ, ანუ ბიბლიის თარგმანი, როგორც საკრარული ტექსტი, ასეთი თამამ მიდგომა ცოტა სიფრთხილით სიფრთხილეს იჩადნენ, ხო, ამ თარგმანების მიმართ. პატიოსნად მოიტანეს ყველაფერი და თუ გურცბელი მაძიებელი ადამიანი და მკვლევარი, უკვე იმასაც ნახულოს, იმასაც ნახულოს და აზრი თავად გამოაქვს და ეს თეოლოგიური მსჯელობა და მოძღვრება, ეს ცალკე თემა, ხა ჩვენ საუბრობთ თარგმანებზე და მეორე ნაწილი ჩვენ მე ბოლოსში ვაპირებდი, მაგრამ ეხლა ვეტყვი, მეორე ნაწილი რომელსაც ჩავწერთ, იქ უკვე კონკრეტულ სწავლებებზე. აუცილებლად მე სამების საკითხს შევეხებით. ეხლა ჯერ ბრალდებებს მოვიგერიებთ, ასე ვთქვათ. და ცირე ჩვენგანაც იქნება არგუმენტირებულად მოგერიებული ეს და შემდგომ უკვე სამების თემას კონკრეტულად ძველი აღთქმიდან დავიწყებ და მე მგონი ალბათ თეორი საუბარი, ორი საუბარი ჩავწერ. კი, და ჩვენი მსმენელებს ძალიან საინტერესოა ასეთი განხილვები, რომ მათაც იცოდნენ ეს არგუმენტები, ხა რა ჩვენ მოკავს, რომ შემდეგ იმახსოვრებენ ისინიც, დაუპირისპირებენ, დაფიქსდებიან და ადვილად არ მოექცემიან გავლენა. ეხლა ერთი აზრი მინდა მოვიკითხო მათი ასე თქვათ არგუმენტებიდან, ლაშა. კი. აა
აი აქედან დავიწყებ. გარდა ამისა, არ ხვდება პირველი ივანეს 5:7-ზეა და მამა ძედა წმინდა სულზე. გარდა ამისა, არ ხვდება ადრეულ საეკლესიო მამების ჩანაწერებში, რაცენ უკვე აღნიშნეს და არავინ ამას არ უარყოფს, სამების მტკიცების მოყვანისას. რაც იმის უდა უმტკიცება, რომ ეს ცრუ სწავლება მოგვიანებით ჩაამატეს ბიბლიაში. Ну, ამის მიზეზი შენ განმარტე და შეგვიძლია კონკრეტულ მარტივად კიდე შევეხოთ, რატომ არ ხვდება. დროთა განმავლობაში ეს თაღლითობები აი მივაქციოთ ყურადღება რა ფრაზებით მოიხსენიებენ და ახლა კითხავს სულ ყურადღებას დამახასიათებელი ის არის. მოემზადე ახლა კითხავს რა სახით დაგისმენ. ეს თაღლითობები სრულიად გამოაშკარავდა და ისევე როგორც არაერთი ავტორიტეტული თარგმანი, ისე ახალი ქვეყნიერების თარგმანი სამართლიანად თარგმნის ამ ყალბმუხს. და ეს ყველა ჩვენგანისათვის ეს გაკვეთილი იყოს, რათა არ გავთდეთ დაწერილის ჩარჩოებს. აა შეკითხვა ლაშა ასეთი. როგორ ფიქრობ? მოწმეები გასწრეთ თუ არა დაწერილის ჩარჩოებს, როდესაც თვით ასე უქნებენ სხვას? და ჩვენ დავინახეთ რატომ მოხდა ეს, იმიტომ რომ რაც ხელწიფებოდა რა მაშინდელ დროს რაც ყაროდანაც თარგმნენ, არავის უფლება არ გქონათ, რომ წოდროდათ, რომ თარგმანი რას ნიშნავს? დაწერილი პატიოსნად გადმოტანას, მოწმეებისგან განსხვავებით. ახლა შეკითხვას გისმენთ. გაცდნენ თუ არა მოწმეები, თვითონ რომ შეუტრიალოთ ახლა და ხალხმა რომ იცოდნენ და რა შემთხვევებში დაწერილი ჩარჩოებს აი ამ წითელ ხაზები სად გადაკვეთეს? ო, ჯერ ჩვენ ამქამდე იმაზე ვილაპარაკეთ, რომ ჩვენ არ გავცდით ჩარჩოებს, ხო? აი ეს მე მგონი დავასაბუთეთ. და კიდე ხას გავუსვამ სამებაზე რა ხან არის. სამება რო იყოს ძალიან მარტივი, ასე ვთქვათ, სწავლება ისეთი, რომელიც აწყობს ორგანიზაციას თავისი პრაგმატული მიზნების გამო, აქ ზოგადად ორგანიზაციას გულისხმობს. აუცილებლად უარყოფდა ამას ეკლესია, თუ მას მარტივი რაღაცის მიღება უნდა და აი ყურადღება მინდა გავამახვილოს სამების დოგმატის სირთულეზე. იმდენად ეს არ ჯდებოდა არც ბერძნულ აზროვნებაში, არც ებრაულ აზროვნებაში. ლაშა, სამების ღვთავებრივი გამოცხადება არის აბსოლუტურად ქრისტიანული ხმა, ეს არის თაებრივი გამოცხადება ღმერთის შესახებ, რომელიც სისავსით თვითონ ქრისტემ გაუცხადა ეკლესიას. ეხლა რაც მინდა შეეხო, გასწდნენ თუ არა იეჰოვას მოწმეები, გასწდნენ თუ არა თარგმანის სისწორეს. 237 ადგილი პირველ რიგში, რომელიც თქვი. შემდგომ ჩვენ როცა ვილაპარაკებთ ქრისტეს ღვთაებრიობაზე სამების თემაზე, აუცილებლად შევეხებით დეტალურად ბევრ რაღაცას. დღეს ერთ მუხს, ერთ-ორ მუხს შევეხოთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არც ერთ ბერძნულ ახალი აღთქმის ბერძნულ ხელნაწერში სიტყვა იჰვეჰ იეჰოვა არ წერია და მათ კადნიერად ეს ფილოლოგიური ტყუილი შესთავაზეს მკითხველს და მათმა ბიბლიის თარგმნის კომიტეტის წევრებმა ჩაწერეს იეჰოვა ახალი აღთქმის თარგმანში. კიდევ ერთხელ ხას უსვამ, რომ ჩვენ ამ სახელს ვაღიარებთ, თუმცა მისი ზუსტი წარმოთქმა დღეისთვის უცნობია, ამას თვითონაც გვიდასტურებენ იეჰოვას მოწმეები მსჯელობა წმინდა წერილის საფუძველზე 2007 წლის გამოცემა გვერდი 183. შეუძლიათ გადაამოწმონ, უბრალოდ დრო არ არის ახლა რომ წავიკითხო, თუმცა შემიძლია რომ წავიკითხო. მაინც რომ არ დავდგონ ბრალი ჩვენ თვითნებურად, ასე ვთქვათ, რაღაც ბრალდებებზე არ მიგვითითონ, რომ თვითონ ჩვენ რაღაც ბრალდებებს. აი 183 გვერდი იმ გამოცემის, რომელიც დავასახელე იეჰოვას მოწმეების ლიტერატურიდან. დღეს ზუსტად ვერავინ იტყვის, თუ როგორ წარმოითქმებოდა თავდაპირველად ის სახელი ებრაულ ენაზე. რატომ? იმ დროს, როცა ბიბლია იწერებოდა ებრაულ ენაზე, წერის დროს ხმოვნებს არ იყენებდნენ, მაგრამ წამკითხველს არ უჭირდა იმის გაგება, თუ რომელი ხმოვანები იგულისხმებოდა, რადგან მაშინ ესენა ცოცხალი იყო. დროთა განმავლობაში ებრაელებში გავრცელდა ცრუწმენა, თითქოს ღვთის სახელის მამაღლა წარმოთქმა არ შეიძლებოდა. ამიტომ ისინი ღვთის სახელს წოდებებით წვლიდნენ საუკუნეების
შემდეგ ებრაელმა სწავლულებმა შეიმუშავეს ნიშნების სისტემა იმ ხმოვანების აღსანიშნავად, რომლებიც ძველი ებრაულის წაკითხვისას უნდა წარმოთქმულიყო, მაგრამ ღვთისმსახელის აღნიშნულ თანხმოვანებთან მათ დასვეს მისი შემცველი წოდებების მოვანთა აღნიშნული ნიშნები. ასე მიეცა დავიწყებას ის, თუ როგორ წარმოითქმებოდა ღვთისმსახელი თავდაპირველად. მოკლედ, იმას აღიარებენ, რომ ღვთისმსახელის ზუსტი წარმოთქმა დღეს უცნობია. პოპულარული, ასე ვთქვათ, ვერსიები არის იაჰვე, იეჰოვა. ეს ორი, ასე ვთქვათ, ვერსია თანასწორად გამოიყენება. უფრო იაჰვეს იყენებენ, ასე ვთქვათ, თვითონ ებრაელები და მეცნიერები რამდენად ვიცი. ამაზე არ არის დავა, მაგრამ პირდაპირი ჩარევა თარგმნელთა კომიტეტის ახალი აღთქმის ხელნაწერების გაყალბებისა ხდება, როდესაც თარგმნელს წარმოუჩენ ახალ აღთქმაში სიტყვა იეჰოვას, რომელიც საერთოდ არ წერია არცერთ ბერძნულ ხელნაწერში ახალი აღთქმისა ჩვენეს არ გვხვდება. ლოგიკა ასეთია: ჩვენ იქ წერთ იეჰოვას, სადაც ძველი აღთქმიდან არის ციტატა და მამა ღმერთს ეხება, მათი ლოგიკა ასეთია, და იქ წერთ იეჰოვას, სადაც უბრალოდ მამაზეა საუბარი, შეიძლება არ იყოს ციტატა ძველი აღთქმა. ხო, თუმცა აქ ერთი კიდე მომენტია, ლაშერც აღნიშნავ, ხო, მსმენელმა რო იცოდეს მოწმეები ასეთ, როგორც ლაშერმა აღნიშნა ასეთ მომენტს, რომ აი ჩვენ აღვადგინეთ, ჯერ სიტყვა აღდგენა რას ნიშნავს, ესე იგი იყო და აღადგინე. კი, ამაზე ვთქვი, აღდგენა აბსოლუტური ტერმინია, იმიტომ რომ გააკეთეს გადმოტანა იმის, რაც ებრაულ წერილებში, ანუ ძველ აღთქმაში იყო ციტირებული მუხლებისო. იდეაში ამას იძახიან, მაგრამ მოდი დავჯერ ერთ ერთ თუ არ ეწერა და ანუ ნახე ერთ მომენტში ამოვაყალიბებ, წეღან რაზეც შენ შეეხე. მოწმეები ჯერ ერთ დედრიდან არ უთარგმნიათ. საინტერესო ისა და სასაცილოა ცოტა მე ცოტა ისე უკვე მოიხსენიებ, უკვე სხვანაირად თარგმანს რაც შეეხება. ხო, ქართულს რაც შეეხება, ხო, ინგლისურიდან. ეს თარგმანის თარგმანია. თარგმანის თარგმანი, კი. ეს რო იცოდეს ჩვენ. ყველა ალბათ ის რუსულიც და დანარჩენები. კი, ყველაფერი ეს ინგლისურიდან არის. ჯერ ინგლისური 1994-ში თუ მგონი აი ზუსტად თარიღი არ მას როდის დაიწყეს მასე მუშაობა. და მნიშვნელობა გადათარგმნეს და შემდეგ. გადათარგმნეს. მერე კიდე მეორე მომენტია საინტერესო. ის როდესაც ჩვენ ხვდებით მათ თარგმანში მუხლებს, სადაც ციტირებული არ არის. და ესე თამამად არის ჩასმული იეჰოვა და მოდი აი ამ საკითხზე გადავიდეთ კიდე აი ამ შეცდომებზე. ლაშა, თუ შეიძლება პირველი იოანეს 5:7-ის გარდა წავიკითხა უკვე სხვა არგუმენტებს და გადავიდეთ საქმეების 20-ის 28-ე მუხლზე. თვითონ რაც მოყავთ, ხო? კი, აუცილებლად გადავიდეთ დავასრულოთ. ასეთი მუხლია, ჩვენ სმენელმა რო იცოდეს, დღეს შევეხებით სამ მუხლს მარტო. საქმეების 20:28. მოდი მე არ დავიზარებ, ასე ვთქვათ, დრო კი გვეწელება, მაგრამ ამოვიკითხავ. საფათ გავივლით ამ მოკლებს, არ არის პრობლემა. ოხ, კი, ჩვენ ახ ორი ნაწილი ძალიან საინტერესო გაცილებით მეტ ინფორმაციას მივაწვი ჩვენ სმენელებს, რომ უნდა იცოდეს. საქმეების 20:28 ვკითხულობ. გაუფრთხილით თქვენს თავსაც და თქვენს სამწყსოსაც, რომლის მეთვალყურედაც სულიწმიდამ დაგაყენათ, რათა წემსავდეთ ღვთის ეკლესიას, რომელიც მას საკუთარი სისხლით შეიძინა. ახლა ეს არაწყობდათ, იმიტომ აქ ძალიან მშლოვანი აზრია, ჩვენს მენელებს რო ვთქვათ, ეხლა რა არის აქ აზრი ჩადებული. ეს პატიოსნად გადმოთარგმნა ეკლესიამ, ჩვეულებრივად ბიბლიურ საზოგადოება. საკუთარი სისხლით სწორად არის გადათარგმნილი. დია, ანუ ნახეთ, ხაზი ესმევა. ანუ რაშუაშია სამება, ხა ვიმე რო იფიქრეს, დააკვირით სმენელს მიმართა. რათა წემსავდეთ ღვთის ეკლესიას, რომელიც მას საკუთარი სისხლით შეიძინა. ანუ ღმერთმა შეიძინა, ანუ ღმერთი შეეწირა ღმერთმა საკუთარი სისხლით. ანუ აქ ისე ქრისტე გამოყვანი როგორც ღმერთი. ამიტომ აქ მოწმეს უხერხულობას უქმნიდა და ჩაამატეს სიტყვა ძე. კი, აი მათ თარგმანს წავეკითხავ. ხო, აი ხა, ხო. შენ წაიკითხებ ბიბლიური საზოგადოების თარგმანი, რომელთანაც ჩვენ თანახმა ვარ, რა თქმა უნდა. კი.
კითხულობ ახალი ქვეყნიერების თარგმანს, ეს არის იეჰოვას მოწმეების ორგანიზაციის მიერ გადათარგმნილი. ყურადღება საქმეების მე-22 მოხდა. ყურადღება მიაქციეთ საკუთარ თავს და მთელ სამწუხაროს, რომლის ზედამხედველება და წმინდა სულმა დაგნიშნათ. რათა დამწყსოთ ღვთის კრება, რომელიც მან საკუთარი ძის სისხლით შეიძინა. აი ხლა აქ მე კომენტარებს წავიკითხავ მათ კომენტარებს და შენ რომ უპასუხო. ჯერ საინტერესო რა არის რომ ასე იგი ძე ჩართეს და ხას ამინო იქვე ძირშივე ანუ რა შეჭirdებოდა საერთოდ ამ თარგმანის შედგენა ხო ეგ არის რომ თავიანთი მოძღრების პირდაპირ ამაზე იყო გათვლი არანაირი მე თავდაპირველად ვამში არანაირის რომ მარტი ვენაზე აუხსნათ მარტო ეს ხალხი არაწუხებდათ ახლა მათ რომ აი თუნდაც ახლა ამაში თავიანთი სწავლება როგორ არის გატარებული. მოდი ნახოთ ახლა მათი არგუმენტები. ახავე. ვისი სისხლით შეიძინა ღმერთმა ეკლესია? თავისი თუ ძის? ზოგ ტრინიტარულ თარგმანში, როგორც ქართულში, ამუხლიდან ისე ჩანს, თითქოს სახეზია სამება. ან სულ ცოტა ორება ეს მიდგომა რადგან ამ თარგმანის მიხედვით აქ საუბარია სისხლზე და ღვთის სიკვდილზე მაგრამ თუ ვნახავთ ბერძნულ დედნისეულ ტექსტს დავინახავთ რომ ყველაფერი ასე მარტივად არ არის არა საქმეების მე-22 მუხში ჩაწერილი სიტყვები სიტყვა სიტყვით ასე ითარგმნება სისხლით საკუთარი ასე მთავრდება მაგეთ დავიკითხავ ნესტლე ალანდის მეცნიერებიდან მაკფრაზას ბერძნულად რომ გავაჟღერებ რომ ვინც იცის ბერძული ის ნახავს ესე იგი ეს იყო 20-28 ხო? კი ბატონო. დიატუ ჰაიმატოს თუ იდიო, აი ბოლო ფრაზას ვკითხულობ. ჰაიმატოს თუ იდიო, ანუ საკუთარი სისხლით. აჰა. თავიდან ხო წერია ღმერთმა დაგაყენათ და რომელიც მან შეიძინა საკუთარი სისხლი. კი ბატონო, ასე წერია. საკუთარი სისხლი და ჩვენმა თარგმნელებმა თაწმინდელმა საზბიბლიურ საზოგადოების თარგმანმაც მაქსიმალურად დედანში რაც წერია ის გადმოსცა. ასოცემ იმას რომ ჯერ ერთი არ მართლმადიდებლობა და არც კათოლიციზმი და არც პროტესტანტიზმი არასწავლის რომ მამამ საკუთარი სისხლი დაუარა და მამა განკაცდა თვითონ. არავითარ შემთხვევაში ეს სწავლება არის ეს სწავლება არის ერესი მართლმადიდებლობაში. ამას ქვია პატრიპასიანიზმი, ანუ მამის თითქოს და რომ мама გაეკრა ჯვარზე ზოგი რო ასწავლი და ეს იყო ერესად შეიძლება არავითარ შემთხვევაში განკაცდა აუცილებლად ხო აბრალებენ ისეთ რამს ვინაოს რომ мама მოკვდა და ღმერთი კვდილში განკაცდა ღვთისძე მართლმადიდებლობის სწავლებით რომელიც განკაცების შედეგად გახდა ქრისტე ანუ ღმერთკაცი თეოანთროპოსი ამავდროულად ღმერთი და ამავდროულად კაცი სრული ღმერთი სრული კაცი. კი ბატონო და პიროვნება იესო ქრისტეს პიროვნება გაეკრა ჯვარზე და არა мама. ეს არის ფუნდამენტური სწავლება მართლმადიდებლობაში. ეს როიწოდეს იეჰოვას მოწმეებს, ბევრს უკვირთ ხოლმე, ვისაც ვეუბნები რომ არასწავლის მართლმადიდებლობა, რომ мама გაეკრა ჯვარზე. რა თქმა უნდა ძის სისხლით მოხდა გამოსყიდვა კაცობრიობის. რა თქმა უნდა ძის სისხლი დაიყარა, მაგრამ ისევ ვიძახებ. ფილოლოგიურად არ შეიძლება აქ რომ ჩაწერო სიტყვა ძე, იმიტომ რომ არც ერთ ბერძულ ხელნაწერში ღვთის ძე, აი ამ საქმეების 20-28-ში, არც ერთ ბერძულ ხელნაწერში, არც ადრეულში და არც გვიანდელში არ მოიძებნება ხელნაწერი, რომელშიც ეწერება ღვთის ძე. ზოგ თარგმანში რა თქმა უნდა თვითონ მოწმეებსაც მოყავთ რომ არის გამოყენებული იმისთვის რომ კითხველმა კითხველი შეცდომაში არ შევიდეს და არ ეფიქროს რომ მამის სისხლი იგულისხმება ძის სისხლით მაგრამ ამ შემთხვევაში იეჰოვას მოწმეების ხრიდან ამიტომ კი არ ხდება ეს იმიტომ რომ
აშკარად მიზანი მოსწონთ. ანტიტრინიტარული თარგმანი, ანუ ის მუხლები, რომლებიც ასე ვთქვათ, მითითებითად მაინც ტოვებს ადამიანში მოსაზრებას სამების შესახებ კითხულში. ისიც უნდა გამოაცალონ, ისიც უნდა წაართვან კითხულს, რომ ადამიანს არ დარჩეს ეს წარმოდგენა. თუმცა ვად ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ რა თქმა უნდა ღვთის ძისისხლით დაიღო, არა ღვთის ძე გაეკრა ჯვარზე და არა მამაღლეთი, მაგრამ ფილოლოგიურად არა აქვს უფლება, რომ მან ჩაწერონ. აქ აი აქ არის, კი. ღვთის ძე. კი, აი ხლა რაც ჩავერთვები, რომ ანუ კიდე რომ ჩვენ ობიექტურად თუ დაინახა, რომ ჩვენ რაღაცას კი არ ვედავებით, არის ხოლმე კი არ, უბრალოდ რომ ის ხარეს ვიცოდეთ ის. მოწმეებს აქვთ ასეთი სტრატეგია, როდესაც თარგმნია, რომ თუნდაც ერთ წყაროში ვიმესთან ნახონ რაღაცა წერია, ნუ ამ შემთხვევაში ძე იქნება, სახელი იქნება, არა აქვს მნიშვნელობა, იმას ჩაებღაუჭებიან. აი საბოლოო მერე მიუძღვნათ კიდე რომელიმე გადაცემა, ჯვარი თუ ძელი, მაგის არ იყოს ახლა, ჩაებღაუჭებიან, გადმოიტანენ და ამაზე არია მერე, აი მარტო ჩვენ კი არა, სხვაც არის, მაგრამ აქ სხვა რამეზეა საუბარი და კიდე ერთხელ რომ ნახოთ, შენ გააკ ის წყარო უძველეს დედნისეული, საიდანაც შენ ასე პატიოსნად გადმოიტანე. აქ პატიოსნება, პატიოსნური მიდგომაა, ხო? კი, ეს წყარო არის, ცუდომა ყოველას აქვს დღეს must west ვესკოტისა და ჰორტის ტექსტით სარგებლობენ. ეს მინდა აუხსნას მეელს, რომ მსგავსი გამოცემა არის მეცნიერული, როგორც ნესტლე ალანს აქვს. ნესტლე ალანდის უფრო ეს მე უფრო ასე ვთქვათ, შემდგომი გამოცემა მაქვს უფრო დახვეწილია. მაგრამ ეს აღნიშნავს, რომ ვესკოტისა და ჰორტის მეცნიერული გამოცემა ბერძნული ხელნაწერებისა არ არის კარგი. კარგია, აქვთ მას ეს მათ ეს და როგორც თვითონ ამბობენ, აქედან გადმოითარგმნა ეს ყველაფერი ინგლისურად. ახალი ქვეყნების თარგმანი, მაგრამ აშკარად მიზანმიმართულად არ არის, მიზანმიმართულად არის ჩაწერილი მან ღვთის ძე ეს სიტყვა, რომელიც არც ერთ ხელნაწერში, ბერძნულ ხელნაწერში ახალი აღთქმის არ მოიძებნება და არც ვესტკოტისა და ჰორტის მეცნიერულ გამოცემაში, რაც გამოცემაში არ არის. ეს არის ორგანიზაციის მხრიდან პირადი ინიციატივა და აშკარა დარღვევა ფილოლოგიური კუთხით, აშკარა დარღვევა თარგმანი. კი, ახლა კიდე იყო მე მგონი. კი, მოდი ბოლოს და მეფიქოფ, ეს ყველაზე სერიოზული მუხლია, ხო? რაზე შეიძლება დროის ასე თქვა დათმობა, მსჯელობა და ამას შევეხოთ, მოდი. პირველ ტიმოთეს სამის მესამე თავის მე-16 მუხლია. აი ხლა სანამ ამოვიკითხავთ, აი კიდევ ამბობ, განა არ არის და განა არ გაკუფლება გამოიყენო ის წყარო, მაგრამ თუკი აქ ღმერთი ასე თქვა გეხამუშა და ძე ჩაუმატერო სმენელს, მიახვედრო ეს შენი კვლევის საფუძს, შენი ლოგიკიდან, ყველამ რო ასე თავის სწავლებიდან გამომდინარე რომ ამატოს, მაგალითად ამას თავი დავანებოთ, კი წყარო ქონდა თქვა რაღაცა წაიბღავ, რატო სხვა შემთხვევაში იგივე წყაროებიდან სხვა მუხლი, სხვა თემატიკაზე რატომ არ გადმოგაქ, ხო იგივე სულში? ახლა მაგას მე მოვიყვან არგუმენტა, ჯერ განვიხილოთ ეს მუხლი. კი ბატონო, მე აი ეს შოუკრა. აი იმაზე კონკრეტულად, რომ არაობიექტურად იქცევიან, ამაზე გავაკეთებ აქცენტს. ძალიან კარგი. ხო, რო მიცოდე. ეს არის პირველი ტიმოთეს 3:16. აი აი, ხო, ბიბლიის საზოგადოების თარგმანიდან. კი. აა, ისმის ხო ხმა? კი, ისმის. ახარვესი მომეჩვენა. უცილობლად დიდია ღვთისმოსავების საიდუმლო. ღმერთი გამოჩნდა ხორჩში, გამართლებული იქნა სურში, დანახული იქნა ანგელოზების მიერ, ნაკადაგები იქნა წარმართებში, მიღებული იქნა სოფელში რწმენით და ამაღლდა დიდებაში. ანუ აქ აქცენტი კეთდება ღვთისმოსავების საიდუმლოებაზე და რა იყო ეს საიდუმლო, რომ ღმერთი გამოჩნდა ხორჩში. ქრისტე არის ღმერთი. აი ხლა როგორ არის მოწმეების თარგმანში? ის გამოჩნდა ხორცში, ესეა.
ის. Ты что-то ракс, ха, ну, акт რაღაც წყაროები მოყვანილი, მაგრამ მაინც იმდენად გაურბიან სიტყვა ღმერთს, იმდენად აღიზიანებ უკვე, რომ ძალიან სასაცილოა ის გამორჩა ხორჩი და კლევისაფუძე, მაინც მიხარო ის ვინ არის, სწორედ. ეხა უყურეთ რა. და ბიძე ვერ ჩასვეს თამამად. რა თქმა უნდა, ძეზეა ლაპარაკი, ძე გამორჩა ხორჩი, ამ პერვეტი სამის ტექსტს ეს არის ბევრი ახალი ახმის სპეციალისტი ამბობს, რომ ეს არის ჰიმნი ადრეული ეკლესიის, ანუ განდიდება ღვთის და ღვთის საქმის, რაც გაკეთდა კაცობრიობისთვის, რომელიც გამოიყენება მსახურებაში. და ისევ და ისევ ლოგიკას ეყრდნობიან. მოდი, მათი კომენტარი ხوار წავიკითხოთ. კი ბატონო, წაიკითხე. ნახე, ახლა აქეთ რო აბრალებენ ეკლესიას, აქეთ რო აბრალები, რომ თითქოს რამე მოტივი. მაგრამ კიდევ ამბობს მენელებიც, რომ ეკლესიას ქონდა სწორედ რომ დედნისეული წყაროები გამოყენებული აქ. თუ რატომაც გადმოდა, არავის ახლა მან არ მოსვლია, რომ არიქა ჩაუჟდეთ ახლა აქ რამე შევცვალოთ, ორი არიქა ცუდად გვაქვს საქმე. შე რა თქმა უნდა დომოდა. კეთილი. ამრიგად ხოე ძალიან საინტერესო არგუმენტები, აი მოკლე კომენტარს წავიკითხავ. ღმერთი მოვიდა ხორციელად? ქართული თარგმანის წარმოგვიჩენს ამუხს, რომ ღმერთი მოვიდა თითქოს ხორჩი. ანუ ესე იგი, იესო ღმერთი იყო. გამონაკლის წარმოადგენს ადიში სოცხთავი. ნუ ეგაც და აღნიშნოს, რომ აღნიშნავენ, ხო? მაგრამ იმას აღარ ფიქრობენ, რატო წარმოადგენს გამონაკლის. მაგრამ ეს ქართულ თარგმანშია, ინგლისურებშიც არის God was manifest. აჰა, ნუ მე შევეხოთ ახლა მაგის თარგმანს. ამ კომენტარებს წავასრულებ და აქ ღმერთი კი არ უნდა ეწეროს, არამედ ის, ან ვინც. რადგან ბერძნულში გამოყენებულია მიმართებითი ნაცვალსახელი ოს და არა თეოს, ამუხს არავინ იყენებს უკვე, ვინც თეოლოგიაში ოდნავ ჩახედულია. სინაის კოდექსში პირველი ტიმოთეს მესამე თავის მე-16 მუხში, აქაც სინაის კოდექსი მოყავთ ავტორიტეტად. ეღან ვისაუბრეთ ამაზე ახლა. კი, კი, კი. მგონი აღარ უნდა გავიმეორო. კი, დასაწყისში ვისაუბრეთ, რომ ვინც გურცფელად კიდევ ერთხელ ამას რამდენჯერმე მოусმენს ამ ჩვენ ჩანაწერს, დაინახავს უკვე ჩვენ სიგნალს, რა გვინდა რომ უთხრათ. პირველი ტიმოთეს 3:16-ში იესოს შესახებ წერია: ის გამორჩა ხორჩი. ასევე ვატიკანის კოდექსში, რომლებიც ყველაზე უძველესი მთლიანი ბიბლიის ხელნაწერებია, ასევე სირიული ფეშიტა. ამრიგად პირველი ტიმოთეს მესამე თავის მე-16 მუხლი ტყუილად ტილობენ რამე დაამტკიცონ. ასე რომ ოცდილობ. ბოდიში გიხდი ცოტა ეს სინიზმის ტერონის ეს მომივიდა. იესოს და მოციქულებს ნამდვილად რომ არ უთქვამთ ის ფრაზები. იქნა ხელი ჩამატებული დოგმატების დასამტკიცებლად. და მაინც ურცხვად ტოვებენ ქართულ ბიბლიაში ამ უხლის დამახინჯებულ ნაწილს. ასევე ვიცით, რომ მეორე მეოთხე საუკუნეებში მწვავე დებატები იმართებოდა ეკლესიის წიაღში იესოს ღმერთობასთან დაკავშირებით. დარცერთი ციტატა არ მოუყვანიათ სამების მომხრეებს ამ უხლიდან, რაც იმის ნათელი დასტურია, რომ ეს უხლი ჩამატებული იქნა შემდგომ საუკუნეებში. ბიბლიის წერის და ბოლოს წავიკითხა პატარა კომენტარს, პატარაც ხელა დარჩა, ჩვენს პატიოსნას წავიკითხოთ აობიექტურად. ბიბლიის წერის დასრულებიდან დიდი ხნის შემდგომ და რაც იმას აჩვენებს, რომ სამების მომხრეები არგუმენტებს წავე დეფიციტს განიცდიან. ასე რომ ღმერთი გამორჩა ხორჩი არასწორია, თუ ღმერთი გამორჩა ხორჩი, მაშინ ღმერთი შეწირულა. ღმერთი კიდე უკვდავია, ნუ აქ უკვე მათი ჩა ვარცხთა სწავლის სიღრმისეულად ეს რას ასევე სწავლება, ხო? და თუ ღმერთი არ შეწირულა, ღვთაებრივი არც არაფერი შეწირულა. და როგორ გწამთ, რომ ღმერთი ეწირება ჩვენთვის, თანაც არამთლიანი ღმერთი არამედ მესამედი? კეთილი, აი ამის გაგძლო უკვე აღარ აღს, უკვე ძალიან მასში გადადის. ხო, პრინციპში მორჩა მათი ეს. მე გამინდა ვთქვა. დავიწყოთ. ჯერ ერთი აქ სიტყვა თეოსიც, თეოსი წერია მე შემ სხვა მანუსკრიპტებში, ანუ ბერძნულში. უმრავლეს ხელნაწერებში, რა თქმა უნდა, სინას კოდექსში, ვატიკანის კოდექსში ეს არ არის.
ამაზე ვისაუბრეთ, რომ ეს თუ ძველი არის ხელნაწერი, ეს არნიშნავს, რომ უნაკლოა. უნაკლო არის ეკლესიის დადგენილება 27 წიგნის ღვთისმსახურების შესახებ. მაგრამ თავშიც აღნიშნე და ეხა გავიმეორებ, რომ სინას კოდექსაც აქვს მინუსი, ალექსანდრის კოდექსაც აქვს ნაკლი, ვატიკანის კოდექსაც აქვს ნაკლი. ვატიკანის მათ უნდა მიიღონ მაშინ. კოდექსი გამახლეს ახლა განსაკუთრებული ყურადღება, ყველაზე ძველიაო, კი ბატონო. ბერძნულ ხელნაწერებში ყველაზე ძველად მიიჩნევა. ვატიკანის კოდექსში ვიმეორებ, არ არის პირველი მეორე ტიმოთეს ეპისტოლე, არ არის ტიტეს მიმართ ეპისტოლე, არ არის ფილიმონის მიმართ ეპისტოლე, არ არის ივანეს გამოცხადება. მაშინ რა უკეთ, არ მივიღოთ მაშინ. ახლა მათი ლოგიკით ესე გამოდის, რახან ეს ეპისტოლები, რაც ჩამოთვალე ეს წიგნები ახალი აღთქმისა გვიანდელ ასე ვთქვათ ხელნაწერებში არის, ეჭქვეშ დავაყენოთ, ეს ერთი. მეორე, სიტყვა თეოსიც რომ ეწეროს ვატიკანის კოდექსში, სინას კოდექსში და ალექსანდრის კოდექსში, რომელიც ყველაზე ძველი ხელნაწერებია ბერძნული ხელნაწერების ახალი აღთქმის, ისინი მაინც არ აღიარებენ, რომ ქრისტე ღმერთი. იმიტომ რომ ბევრგან არის გამოყენებული სიტყვა თეოსი და თვითონ თავიანთ თარგმანშიც აქვს ეს გადათარგმნილი. აი რაზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. ნახეთ იოანეს 1:18-ში როგორ თარგმნიან. იოანეს სახარება 1:18-ით კითხულობ მათ თარგმანს. ღმერთი არავის არასოდეს, იოანეს სახარება 1:18-ში, ღმერთი არავის არასოდეს უხილავს. მამის მკერდთან ყოფმა მხოლოდ შობილმა ღმერთმა მოგვითხრო მასზე. ანუ იოანეს სახარების 1:18-ში ღვთის ძეს ეწოდება მხოლოდ შობილი ღმერთი, თეოსი. და ორგანიზაცია თარგმნის ახლა ამ შემთხვევაში ზუსტად თეოს ძესთან მიმართებაში. მაგრამ იქვე დასძენს სკოლიოს და გადაამისამართებს მკითხველს და ანვითარებს არტიკლის ლოგიკას, რომელსაც ჩვენ მეორე ლექციაში შევეხებით აუცილებლად. ეხლა ძალიან დიდი გამოკვლევა. კი. ის საფუძველზე ასკვნის, რომ ქრისტე არ არის ღმერთი. აქ რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. რა თქმა უნდა, ეს მუხლი არის სინას კოდექსში, ეს მუხლი არის ვატიკანის კოდექსში და ეს მუხლი არის ალექსანდრის კოდექსში. და ამიტომ იძულებული არიან ალბათ თავისი ლოგიკის მიხედვით გადათარგმნონ ეს ღმერთი. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ქრისტეს მიმართ სიტყვა ღმერთი არის გამოყენებული იოანეს 1:18-ში, იოანეს 1:1-ში, იოანეს 20:28-ში არტიკლიანად თუნდაც თეოსი არის გამოყენებული. ამას დეტალურად შევეხებით შემდგომ ლექციაში სამების შესახებ. მიუხედავად ამისა, იეჰოვას მოწმეები არ აღიარებენ, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი. ღმერთი დიდი მნიშვნელობით და არა ღმერთი, რომელიც არის ქმნილება მათი შეხედულებით. ესეც საკითხია, რომ მრავალ ღმერთიანობას აღიარებენ ფაქტიურად. თუ ფაქტიურად გამოდის, კი, ღმერთი ქმნილება, გენოთეიზმი. როგორც წარმართებში იყო ერთი ღმერთი, რომ მეორე თავისე პატარა ღმერთს აჩენდა და ის ღირსებით დაბლა იდგა, რა თქმა უნდა, და მერე მათ შორის რო კონფლიქტები იყო, ეს ცალკე თემაა. მაგრამ აშკარა წარმართული შეხედულება აქვთ, იმიტომ რომ სამებაზე ჩვენ ასე არ ვფიქრობთ, ეს განვავწოთ ჩვენ. მე რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება ახლა პირველ ტიმოთეს 3:16 შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ის ან ვინც წერია ალექსანდრიის, სინასა და ვატიკანის კოდექსებში, მაგრამ შემდგომ კოდექსებში წერია თეოს. აგერ წავიკითხავ სხვადასხვა თარგმანებს, ხო, ჯერ წავიკითხავ ნესტლე ალანსა და უესტ სკოტის ვერსიას ბერძნულად. ნუ ნესტლე ალანდი ესეთი ავტორიტეტული ოს ეფანეროთხე ენსარკი, რომელიც ან ვინც ან ის ან ვინც უფრო ისან ვინც, სწორი ვერსია, გამოჩნდა ხორჩში. ეხა ბიზანტიური ხელნაწერები და ერაზმ როტერდამელის გამოცემა. თეოს ეფანეროთხე ენსარკი.
ანუ ღმერთი გამოჩნდა ხორცში. ბიზანტიის ხელნაწერები არის ეს მე-9 მე-10 საუკუნის შემდგომინდელი უმრავლესი ბერძნული ხელნაწერი ახალი აღთქმის. ეხლა ვკითხულობ New International Version, ანუ ინგლისური თარგმანი ბიბლიის. He appeared in body. ის გამოჩნდა ხორცში. ეხლა ვკითხულობ New American Standard Bible. He who was revealed in the flesh. ის ვინც გამოჩნდა ხორცში. The King James's version, ანუ მეფე იაკობის თარგმანი ხო. God was manifest in the flesh, ღმერთი გამოჩნდა ხორცში. ჟენევას ბიბლიის ინგლისური ვერსია, which is God is manifest in the flesh. რომელიც ღმერთი გამოჩნდა ხორცში. ჟენევას ბიბლია ორივე ვარიანტს იყენებს. ქართულ ხელნაწერებს და თარგმანს რაც შეეხება 1 ტიმოთეს 3:16-თან დაკავშირებით. მთაწმინდელის თარგმანი მე-11 საუკუნე, ღმერთი გამოჩნდა ხორცში. მთაწმინდელი ხელმძღვანელობს ბიზანტიური ხელნაწერების უმრავლესი ხელნაწერით, როგორც ჩანს. ადიშის ხელნაწერი, რომელი გამოჩნდა ხორცითა, მე-9 საუკუნის ხელნაწერი, საპატრიარქოს თარგმანი, ღმერთი გამოჩნდა ხორცით. სტოკჰოლმის ბიბლიის საზოგადოების თარგმანი, ღმერთი გამოჩნდა ხორცში. და შემდეგ ბოლო გამოცემა 2015 წლის გადამუშავებული გამოცემა, რომელიც ძირითადად პროტესტანტებმა გააკეთეს, ღმერთი გამოსდა ხორცში. კი, აგერ პატიოსთან ნუ ვიძახით ხო, ესე იგი რომ ისაცერია, აქ ამაზე არ არის დავა. პრობლემა არ არის. ეხა ისეთი ლოგიკა აქვს განვითარებული მაგ ბრალდებაში 1 ტიმოთეს 3:16-თან მიმართებაში, თითქოს და სიტყვა თეოსი რო ეწეროს ალექსანდრიის სინასა და ვატიკანის კოდექსებში თითქოს და მის მიღებული იქნებოდეს იქნება მათი ორგანიზაციისთვის, რომ ქრისტე არის ღმერთი. არავითარ შემთხვევაში ჩვენ უკვე წავიკითხეთ იოანეს 1:18, სადაც წერია, რომ ხოლო ჩობილმა ღმერთმა მოგვითხრო მასზე, ანუ მამა ღმერთს. აი თ არა მისაღები, იქვი არტიკლებთან თავს მაინც უყურებს. ხოლო ჩობილი ღმერთი ეწოდება წინას კოდექსში, ვატიკანის კოდექსში, ალექსანდრის კოდექსში ქრისტეს და მაინც მათთვის არ არის ის ღმერთი. ქნილება. ანუ ეს ლოგიკა განმავითარდა. მინდა რეზუმე გავუკეთო ახლა ამ ყველაფერს. აშკარა რომ თარგმანთან მიმართებაში ახალი ქვეყნიერების თარგმანს როც ვეხებით, ჩვენ გვაქვს საქმე ადაპტირებულ თარგმანთან. რას ნიშნავს ეს ისე განმარტა კიდე? აშკარა არის მცდელობა, უხეში მცდელობათან შესადაგება ახალი ქვეყნიერების თარგმანისა მათ მოსაზრებებთან და სწავლებით. რაც შეეხება შემდგომ სამების შესახებ ლექციას შემდგომ ჩაწერაში შემოგთავაზებთ უფრო დეტალურ მოხლობრივ განხილვას. ეხა ძალიან დიდი გამოგვივიდა და რო არ გასაუბალოთ მერე, იმიტომ შევჩერდებით, მაგრამ გვექნება ჩვენ არგუმენტირებული კიდე მომდევნო ლექციების სამების შესახებ. კეთილი და ლაშა. აუბრები უფრო. კი ბატონო. და კითხვა დარჩა ამ დღევანდელ. ჩვენ ველი YouTube-ში მე ჩაურთავ კომენტარებს. ნახოთ რა კომენტარები წამოა, რა არგუმენტები და დავპირდეთ მოდის მენეს, რომ მეორე ნაწილს მიუძღვნით ამ კომენტარებსაც და ერთი მინდა კიდე აღნიშნო, რომ მოდი შემდეგ ლექციაზე, საუბარზე, მოდი ამ თემაზე ჩავრთოთ მოწმეები უშუალოდ სად გადადიან წითელ ხაზებს თარგმანში. კი, კი, ჩვენ აუცილებლად შევეხებით არტიკლის ანუ ეს ტიპის თემას, რომელიც აქეთ არის გაშვერილი. აი, ასე რომ შევატრიალოთ, არა იმიტომ რომ ვიღაცას რაღაცაში მოუგოთ, ან ხალხმაც რომ დაიმახსოვროს, აქ არ არის იმიტომ არ ვარჩევთ, რომ წამოვიდეს რაღაც აგრესია, არა. არა, არავის. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, ცოდნა უნდა გქონდეს, რომ ადვილად არიქა რასაც გვანახებენ და ბიბლია აწერია, არახფთოვანდეთ არიქა ეს რა მანახა და გავყოთ თავი კულპში. კი ბატონო, მე მგონი დღეს დავასრულეთ. ამით დიდი მადლობა რომ გამოყე. მე ფიქობ რომ
ასეთ საუბრები არის მნიშვნელოვანი, იქიდან გამოდინარე რომ ხალხი დაღლილია სულ მის დღემში ამ პოლიტიკური თემებით და ჯობია გადავერთოთ შემეცნებით და რამე საინტერესო ასეთ თემებზე, ხო? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, თქვენ წინაშე იყო ლაშა ბართია, თეოლოგი. კარგად, სანდებოდი. მოშეხვედრამდე. მოშეხვედრამდე.